საქართველოს ისრაელის თანამშრომლობაზე იმშელეს ისრაელის სახლში გამართულ ღონისძიებაზე. შეხვედრას თბილისის მერიის წარმომადგენელი და საქართველოს ისრაელის ბიზნეს პალატის პრეზიდენტი დაესწრნენ. განიხილეს დედაქალაქში დაგეგმილი პროექტები და სამომავლო გეგმები, რომელიც ძირითადად ტურისტულ და საგანმანათლებლო სფეროებს მოიცავს. ამ წელს დაუთმებთ ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებას, გაძლიერებას. ისრაელში გამოდის კიდევ ერთი ახალი წიგნი, რაც შეეხება ტურიზმი ვიკენდი თბილისში, რომ საქართველო არ არის მხოლოდ კულინარია, არამედ ხელოვნება, კულტურა. და ჩვენ გვჯერა, რომ ამ წელს ამზაფურში იქნება პიკი ისრაელიდან ტურიზმის. საკმაოდ მჭიდრო ურთიერთობები ბიზნეს სექტორში დაიწყო ამ ორ მხარეს შორის და მიმდინარეობს რამდენიმე სასტუმრო მშენებლობა. დღეს ჩვენ ვიხილეთ, რომ არამარტო ინფრასტრუქტურის, არამედ ტექნოლოგიების სფეროშიც მიმდინარეობს თანამშრომლობა.